fudido. Do nada na cena chegamos e pum. Tipo tatuagem, nós já te marcou. Cê só querem treta e eu só tenho flow. Tamo mais hypado do que o Jon Snow. Se tua zaga é forte, nós tem o coach. Não é pequeno, caralho, eu sou o dadinho. Te destruo fácil igual soldadinho. Fazer o que tu não faz não me torna vendido. თანამედროვე კომპიუტერის მთავარ შემადგენელი ნაწილები პროცესორი და ვიდეო ბარათი. სწორედ ეს ორი ნაწილი გვაძლევს საბოლოო შედეგს თამაშებში, გამოსახულებას, მის ხარისხს და კადრების რაოდენობას წამში, ეგრეთ წოდებულ FPS. ეს ორი ნაწილი ურთიერთმოქმედებაშია და ერთ საქმეს ამსახურებიან, მაგრამ უნდა გაითვალისწინოთ, რომ ყოველთვის ჯობია ქონდეს ძლიერი პროცესორი და ნაკლებად ძლიერი ვიდეო ბარათი, თუ მეტი კადრები გჭირდება და არ გვაინტერესებს გამოსახულების სილამაზე, როგორც ეს ჩვენ საყვარელ კაუნტერში ხდება. რა თქმა უნდა, ბალანსი ჯობია, მაგრამ მაგის თანხა ყოველთვის და ყველას არ აქვს. ახლა თქვენ ხედავთ პროცესს, თუ როგორ გუშავდება გამოსახულება თქვენს ეკრანზე Battlefield-ის მაგალითზე, სადაც ნაჩვენებია მხოლოდ ერთი კადრი საკებია. დაგკვირდით, რამდენ შრომატევადია ეს პროცესი, მაგრამ ამას არ გიჩვენებთ, იმიტომ რომ ეს ასე საინტერესოა. უბრალოდ მინდა მიგახვედროთ, რომ თავარ საქმე საბოლოოდ მაინც ჩვენი პროცესორი აკეთებს. თავარ ჩონჩხს აგებს სწორედ პროცესორი და ვიდეო აპარატი მხოლოდ სილამაზე სასხამს მას. ასე ვთქვათ, აცმევს მთავარ დეტალებს, სხვადასხვა ტექსტურებს, ეფექტებს, ანიჭებს მას ფერებს და ასე შემდეგ. სწორედ ამიტომ ჩემი რჩევა ექნება კომპიუტერის შეძენისას თავარი ყურადღება დავუთმოთ პროცესორს და დარჩენილი თანხით იყიდოთ ვიდეო აპარატი. მაშინ ასე იმისათვის, რომ ბოლომდე გახსნათ თქვენი პროცესორის პოტენციალი და ბოლომდე გააკეთებიოთ მას ის, რაც რეალურად შეუძლია, ორადორი ნაბიჯის გავლა მოგიწევთ. პირველი, შედიხართ search-ში ან აწვევით კომბინაციას Windows Plus R და წერთ აქ კომბინაციას MS Config. ვარდებ ესეთ ფანჯარა, სადაც უნდა გადახვიდეთ მეორე განყოფილებაში, დამატებით პარამეტრებში, დასვათ ეს პტიჩკა და ჩამოშალოთ მაქსიმალური რაოდენობა ნაკადების, რომელიც აქვს თქვენს კომპიუტერს. ჩემ შემთხვევაში ეს არის 8 ნაკადი, 4-ფირთვიანი პროცესორი მაქვს. ამის შემდეგ შედიხართ ნებისმიერ ბრაუზერში, ლინკს დავტოვებ ვიდეოს აღწერაში პირველივეს და გადაგაგდებთ ესეთ ფანჯარაში, ესეთ გვერდზე, სადაც ბოლოსკენ იქნება გადმოსაწერი ლინკი Get Quick CPU. თქვენ გადმოიწერთ არქივს, რომლის ამოარქივების შედეგათაც მიიღებთ აი ესეთ პროგრამას, რომელსაც ქვია Quick CPU X64. X64 უნდა გამოიყენოთ იმ შემთხვევაში, თუ გაქვს 64-ბიტიანი სისტემა. ასევე არქივში იქნება მსგავსი ფაილი ზუსტად ანალოგიური 32-ბიტიანი Windows-ებისთვის. უშვებთ ამ პროგრამას ადმინისტრატორის სახელით და აღებულობთ დაახლოებით ეგეთ გამოსახულებას, ეგეთ ფანჯარას, სადაც ხედავთ ყველა ბირთვს, ყველა ნაკადს, რომელიც აქვს ამ შემთხვევაში თქვენს პროცესორს. შეიძლება იყოს 2, შეიძლება იყოს 4, 8, 16 და ასე შემდეგ, დამოკიდებული და თქვენს პროცესორზე. მაგრამ ერთადერთი რაღაცა აქ, რომ არ იწვალოთ, არ შეხვიდეთ სხვადასხვა განყოფილებებში და არ დაკარგოთ დრო იმაში, რომ გაერკვიოთ, თუ რა ხდება აქ, უბრალოდ აწვევით აი ამ Relax Maximum Performance, რომლის შედეგათაც დაგიწერთ პროგრამა, რომ ყველაფერი შენი მოთხოვნა შესრულებულია და აბსოლუტურად ყველაფერი, რაც შეეხება პროცესორს, აბსოლუტურად ყველა ბირთვი იმუშავოს მაქსიმალურ კერცობაზე, იმუშავოს მაქსიმალურ დატვირთვით და იმუშავოს, რაც თავარია, ყველა ერთდროულად, რაც მოგცემთ იმის საშუალებას, რომ თქვენი პროცესორი იყოს, ასე ვთქვათ, თავიდან ბოლომდე გახსნილი იმ მიზნებისთვის, რომლებითაც თქვენ მას იყენებთ. იმედია, რაღაცაში მაინც დაგეხმარეთ, იმედია ცოტათი მაინც მოგემატებათ FPS-ი, იმედია შეგეკნათ შთაბეჭდილება იმის შესახებ, თუ როგორ მუშაობს პროცესორი და ვიდეო აპარატი. ჩემი ზანია, რომ რაც შეიძლება მალე ავიღოთ 2000 გამომწერი. დიდი მადლობელი ვიქნები, თუ ახალი ხარ არხზე, რომ თვალოსნო ლაიქს ამ ვიდეოს, თუ გამოიწერ არხს და დაელოდები შემდეგ ვიდეოებს, მსგავს ტუტორიალები ბევრი გადამიღია და კიდევ ბევრს გადავიღებ. ასე რომ მომავალ შეხვედრამდე მადლობა, რომ უყურე ამ ვიდეოს ბოლომდე. GG's peace to all.